سبک حال کرو باور جو در ხორველა ისეთი ვინმეა, სანამ შენი ლეში არ გამოძღება, არ მაიცნებს. არ სამობ, თომა. უმშრე ქრუიების მწერო, რად გაუტეხე მაყალას კოკა? ჯავრით გან არ ვერას გახდი. თუ. აი, შემყალო. მარჯვენა ჯენა. მოდა, ყოლა მოდა. მიიღე ზოზიკ. აი, სამნახო კოლაი, განანოს ქალის კოლაი. ჯერი ჯირი, ჯერი დინა. ჩე! Че! Ещё сам глешена. Че! Давайте пить. Отдыхайте меч. Ой, эй! ანუ ეს ხენი და არი მანდ ნახერ დავი კარგო არ თანა შემოდი ვინავარ მე ჰა რეინა ჩაგი ვარდა აბრე დაი მეორე ერთი რამიწოდა ამეთი დოღრიალა და წურბელაო. მაშ მინა ვარ მე. მინა ვარ მე ისე მუდრებ. ჩატაზე ხარ? ჩატაზე ვარ. ხო. თავადი არა. თუ თავადი ვარ. თუ ჩატაზე ვარ. მაშ თუ ქრეშიდან არ გამოდიხარ არა. ამაზე დაატყობს აუძმეს. ამაში კიდევ ჩაასხამ ღვინოსა, გაიგე შენ? არვიდა მაგასა. როგორ თუ არის? არვიდა. მიტომ რატომა? იმიტომ რომ შეჭები, ორმოს სუმანი ვალიო, გაიგე? აი ორმოს სუმანი გამისულა. მე დაიგრა კიდა. დაიგრა კიდა ვიქში. ორმოსი თუმანი ვეღარ უნდა გადავიხადო, შეჩოთკის ჭია შენა. ამოდენა სახლკარისა და მამულების პატრონმა. ჩამოსხი მეთქი. მოკლა. მოკლავ შეფულების მუთა. არვიდა მაგასა. მოკლავ ამ ხელები დაგახჭო. არვიდა მაგასა. ირეთა გავლებ ხელს. ერეთა გავლებ ამბობია. მოდი აბა შენთან მოდი აბა. მოდი აბა. აბა მოდი შაკეთავ ხარში. შაკეთავ ხარშია. არ გინდა რა. არ გინდა. მაინ შაკეთინი. მაინ აბა. აი! მიკბინა ხა. მიკბინა. დაბარ მიკბინა. აი! დაბარ. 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 მე დუქნესაც ემუქრე მომხრელა. მომეთ, ეგი შეიძლება. საფულავ დაგვიშენია. მაგას ფეხზე კიდე შეიძლება დუქნა კიდე შეიძლება. ვაი, გავშ. ვაი და. ეჩინო მომავალს თქოს საჭიროა. არის შე. მე ემუნა ხეთო. გარდა მომდიო. ეგ კარგი მოგიფიქრებია, გვენ რომ წამოგიღია. მო. დაიში ბევრი მუშტარი გამოჩდება რა. მე მოგება, საიქო შეშოთი თამაშაო. გმერთო თუცაში სამაროში უშელე. ამ ამასაც. თაგის. თაგის. ერთი აზერბაიჯანი ამაიღე. ვაი სამწუხაროდ გავიგე უკვე. აჰ. არა კაცო. ეს როგორ დასაგებია? ეს ხერმე ამოტოლა კაცად როგორ წავსივია. მოდი შვილო. მოდი, მოდი. თურა ყველა სასწაულს უკვე ილაკავ. აჰ. აჰ, ეს აღეში ვარ. გასპარ. წინათაც ვერ ვარ ვიყავრო ნახევარი შავრის არაკის არ შემოგითავაზებია. ეხლა რა გადაგემართა? ჭირმა ხალგაშილობა გასწავლა? რა სიზამ. ეგრე ყოფილა.
სიმტირიში ადამიანები თაფაკაცებს თონია დაიგე. ყველასთვის შეიძლება იმე. ყველასთვის დიდებული. გადმოხედე რა ერთი მაგლიდან. ერთი შერებულად უთხარი რა ამოხერ ხოლმასა. მოხდა საჭირო დაკაცო. დაუნდა თქვენ. ა. დაგმართებს მისი. და მინიმუმ უკეთე რომ ნარები ახაროთ. ა. ყველასთვის შეიძლება იმე. მეტი რა უნდა თქვენ. ვახ რა გინო ვახასო. აფს შეიძლება ჩვენ წემოდე და ასე უნდა დაულევილი შემოდე ეს. და ასე Nasıl işe çabır da koşar? Hadi şurada hadi. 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 Ben hocam, şu zaman sakras karşıyız. Yani o masalı ya. Modira Gaspar, maga şey. Ama o gün dedi, ben hocam, o gün dedi, maga. Agar ki, tabi koysi. Yani si çemi, agun ikas kulisi, bir amotala. Hatta bala kadar bitani ya. Ay, arak cera. O. Kemo, de, vara, sağ, vas. Takme, ay, kaldı bir sula, ay, isvaris. Lan, kem, kem, sağ. Duel. Ba. Ba. Arası ha? Hadi. Ay, şatra şatra numara konuda şatra. Ha. Hadi. Sosikası gamı başı, sosikası. Ba. Ne çor? Ne çor? Bir kere sosikası. Vamos. Vamos. Sen sasak şey oy ya. E uri putin da sami gibi işimi konda. Ay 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 işimi konda. Mut amu roş bilo mi yeta bilo sta. İşe ki. Zaman ne beta bela gaspar. Au maşka reti. Amu git. Şala amu git. Şala amu git. Ha? Amu git. Ne diye ese? Es suari. Es suari gere es. Diri esa.